გამარჯობა ხალხო, მოგწევთ ვიდეოებს. დღეს ვისაუბრებთ ციკლებზე და მასივებზე. და სიერთით რა და კიდე რაღაცებს. რაც შეეხება შემდეგი გაკვეთილებიდან გადავდივართ კლასებზე რა. ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემაა, ვისაუბრებთ მამაზე კარგად. და რაც შეეხება სხვა ვიდეოებზე რა. აი ზოგადად შევამჩნიე, რომ შეიძლება ზოგი ვიდეო შევცვალო. იმიტომ მაგალითად რანდომის შეცვლა არაფერი არ დაშავდა, იმიტომ რანდომზე კაი ვიდეო მიდევს წესით რა. და კიდე რაღაცები რა. მოგეთ შეიძლება ეს ვიდეოები შევცვალო ცოტა და არ გაგიგოთ. მოგეთ ნახე. უბრალოდ ეს მასივი გამოვაცხადე, იმის ინტეჯერის ტიპის, ანუ მთელი რიცხვები არის, 5 არის მაგის ზომა. მოგეთ. აუცილებლად დავიწყოთ. ერთი კითხვა რომ დაგისვათ რა. როგორ შეიძლება მასივის შევსება, ანუ წევრების შევსება. მაგაზე წინა ვიდეოებში ხო ვისაუბრეთ რა. ინდექსის მივიწევთ. ანუ მაგალითად თუ მინდა ეს რომ შევავსო grades menus დავატყე თქვა 0-ზე. ეს ვიზუალს სტუდია მივსწევს ძალიან კარგად. ესე grades menu-ლა 0-ზე, 1 0-ზე და ასე შემდეგ, ხო? ეგრე შემიძლია სხვადასხვა რიცხვები ჩავწერო რა. და ამის ახმარებით სტარტი რო გაეშვა 0.1.2.3.4 0.97.5.86-დან 46-დან 0 ჩაიწერება მაგ გამოყოფილ ადგილებში რა. უჯრები ხო გამოიყოფა რა, ხო 5. ხო და ახლა ის თქვა მინდა. ჩვენ ციკლის ახმარებით შეიძლება ამის გაკეთება ბევრად მარტივად და უფრო მოსახერხებლად რა. აი ფორ ციკლი ხო ვისწავლეთ წინაზე. ნახე ხარ რას ვიზამ? აგერ დავწერ რომ i გაიზარდოს 0-დან 5-მდე. 5-მდე რო გაიზრდება, ნახეთ ახლა რა მოხდა? აი ეს ადგილი შეგვიძლია i ვხედავთ 0.1.2.3.4. შეგვიძლია ასეთი რაღაც დავწეროთ, რომ ყოველ იტერაციაზე ხო შემოვა, i ხო შეიცვალა. ამიტომ გავაკეთეთ ეგეთ რაღაც. grades-ის იური წევრისთვის, ანუ grades-ის მე- ie. მაგალითად i თუ არის 3, მე 3. ოღონდ რა თქმა უნდა 0 დაიწყო ინდექსი და სიმბოლოში მე-4 წევრი გამოდის. ან ინდექსზე მაქვს საუბარი რა. ანუ ამის ახმარებით თქვა შემიძლია შევავსო ყველა წევრი როგორც მაგალითად 10. ან შემიძლია ეგეთ რაღაც გავაკეთო, რომ i ჯერ 3 იყოს. 3 ჯერადების აქვს რაღაც გამოვა. მოგეთ მასივის შევავსებ ახლა იური წევრის მიხედვით ძალიან მარტივად რა. არაფერი არ გქონდა გაუგებარი 0-დან 5-მდე. მაგრამ ეს 5-ის ასე რო არ წერო, შემიძლია grades-ის წერტილი length გამოვიდა რა. და აქედან აქამდე. მოგეთ, ნახეთ რა ხდება. ეს კი შევავსე. მაგრამ აჰა, ერთ რაღაცას გეტყვის რა. for sax მეორე თავისი ვერსია ძმაკაცი for each. for each დაწერთ ასე და ეს რაღაც და მოკლედ გვაქვს რაღაც keyword-ები. პირველი აქ რასაც ჩემთვის არის bar და in. კოლექცია არის ამ შემთხვევაში მასივი რა. grades. ამის მაგალითად შეიძლება ლისტიც იყოს და კიდე ბევრი რაღაც რა. რაც არის კოლექცია. კოლექციაზე კიდე ერთი სიტყვას გეტყვით რა, ჯერ მოდი აქ დავუბრუნოთ. ვარი არის ჩათვალოთ უნიკალური ტიპია რა, რომელსაც ვიყენებთ ასეთ დროს. შეგიძლიათ ამის მაგალითად ინტეჯერი დაწეროთ, არაფერი ჩვეულებრივად არ გასხვავდება. ან კიდე var x-ტოლია string-ი, var a-ტოლია 10, ასე შეგიძლიათ დაწეროთ. ოღონდ ამის დაწერა შეგიძლიათ მხოლოდ ფუნქციის ან იმის ტაში რა. გარეთ ვერ დაწერთ, აი აქ ვერ დაწერთ რა. და var keyword შევაშვათ. უბრალოდ იდეას მინდა მოხდეთ რა. int item, მაგალითად grade in grades. მოკლედ, პირველი ფორის დროს i ხო გარბის 0-დან რაღაცამდე. ანუ შეიძლება რა მოხდება? ამ for საერთოდ არ აინტერესებს რა. მაგრამ for each-ის დანიშნულება არის ის, რომ აი ამ კოლექციას გადაუყვეს. ანუ რას გულისხმობ? აქ ინდექსები არ გვაქვს რა. for-ში გვაქვს ინდექსები. ოღონდ for each-ში არა. ანუ რას გულისხმობ? grades რაც შევავსე, i ჯერ 3, i ჯერ 3 ხო იყოს ასე. შესაბამისად 5 ელემენტიანი მასივი მაქვს. და ყოველ ჯერზე გადავლისას grades ამოიღებს თვითონ რა. ან მაგალითად პირველ ჯერზე ხალხ იქნება 0. ანუ grades-ის ნიშნობა იქნება პირველ უჯრედან ამოღებული ინფორმაცია grade. მე მეორეზეც იგივე სიზემდე და ანუ ამით იმის თქვა მინდა რომ ინდექსი კი არ იწლება, თვითონ ელემენტს იწლება რა. ანუ თვითონ უჯრაში რაც არის შიგნით. და ახლა დავბეჭდოთ და მივხვდეთ რის თქვაც მინდა რა. ეს for each. ასევე ვისაუბროთ დღეს dual-ზე და გადავალთ სხვა რაღაცასაც აღიხსნით რა. უფრო unit-ის მხარეს ვიდეოისა. 0.3.6.9.12. ეს რა თქმა უნდა for each-მა დამიბეჭდა. ხო. კი ბატონო. ახლა მოდი წავიდეთ და ახსნათ dual-ი უწევ. dual-ის დროს არაფერი ისეთი საინტერესო. უბრალოდ dual-ის დროსაც რაღაც შემიძლია გავაკეთო. მოდი. ამიტომ for each წავშლი. ან შეიძლება ამაშიც გაირბინოთ, მაგრამ მოდი ახლა თქვა 10 დავწეროთ. და ახლა არის თქმა უნდა.
აი, როდესაც ნულიდან 10-მდე მიდის რა, მაგრამ განსხვავება არის აქ ის, ну, რა თქმა უნდა, რო ჩაგვიციკლოს აი შეგიძლია და გავზადოთ რა. და რა გვინდა? დუ, ანუ ერთხელ გააკეთე და მაგის მერე ამოწევს პირობას, ეგეთი თემაა. აი, მაგალითად რო დავწერო print. აჰა. რას იზამს? პირველ რიგზე აი, მაგალითად აი ნაკლები რომ არ იყოს, სადაც მაგალითად აი რო იყოს 235. მაშინ ამას დაბიჭდავს, გაზდის ერთხელ და მაინც მერე შეამოწევს რა. თუ პირობა დაეთანხმება, მერე გადმოვა უკან და გააგრძელებს რა ციკლს. შესაბამისად, აი ახლა რო გავუშვო ამ შემთხვევაში, რა მოხდება? რა მოხდება და რადგანაც ეს ჩვენი 235 რო გაიზრდება 226 ნაკლები არ იქნება 10-ზე, მხოლოდ ერთხელ დამიბიჭდა ამას ნახე და ისე ხო, აი ნახეთ, ასეთი მინიმუმი არის. დუალსა და while შორის უცებ რო დაიმოხსოვეთ განსხვავება რა. ანუ დუ ერთხელ აკეთებს და while კიდე სანამ გააკეთებს იქამდე ამოწევს რა. კაი, მოდი ახლა უცებ ვისაუბროთ ლისტებზეც რა. ლისტების დროს, რავი, რაღაც ლუპი რო დაარქვა, ტოლია new list int ხო, თქვა. loops add რაღაცა 0 ხო, თქვა. ანუ ეს რას აკეთებს ყოველჯერზე ზრდის ხო ამის მნიშვნელობას. მაგრამ ამის გაკეთება ჩვენ შეგვიძლია for ციკლითაც რა. ოღონდ აქ ერთ რაღაცა საინტერესოს გეტყვით. რასაც უნდა მიაქციოთ ყურადღება რა. ამ შემთხვევაში მოდი იყოს თქვა 10. ანუ ასე ცოტა ცუდი ჩანაწერია, უბრალოდ იდეა მინდა მოხდეთ რა ხდება. ესე იგი 10 ჯერ აკეთებს ეგეთ რაღაცას. ნულს ამატებს რა ბოლოში. ამატებს და საბოლოოდ თავიდან იყო 0 ელემენტიანი სია. ამ for ციკლის მერე გვექნება 10 ელემენტიანი სია. ეგ არის და ეგ. მოდ ერთი მნიშვნელოვანი რაღაც მინდა ახლა რო გითხრათ რა. for ციკლი რო დავწეროთ რა. მოდ ეს for ციკლი თუ არის დამოკიდებული ამ loop-ზე, და loop-ის count-ზე. ნახეთ ახლა რა მოხდება? აი კითხვა მაქვს. დაფიქრდით ალბათ თქვენს რა მოხდება ამ შემთხვევაში. მოკლედ, პირველ ჯერზე თავიდან 0 იყო ხო ამის სიგრძე. ყოველ ჯერზე რო შემოვა, აი ნაკლები 10-ზე წერი ასე რა. და შესაბამისად 10 ჯერ დაამატებს ხო ამას. შესაბამისად ამ ადგილას რომ მოვა. რა არის და 10 არის ამ loops count-ი. ანუ ზომა რა, იქ თუ წერდი length წერდი account-ზე რა, რაოდენობა შეიძლება რაწყრია ელემენტი. ნახე ხარ ხა. პირველ ჯერზე რომ შემოვა. 0 ნაკლებია loops-ის count-ზე, ხო? მაგრამ ნახე ხარ ხა. შენ თუ ამას დაამატებ, რაღაც ცუდი რაღაც მოხდება რა. რო დაამატებ. ესე იგი count-ს d, ხო? შენთან. შესაბამისად თქვენს ეს რას გამოიწვევს? მოდი ახლა ნახოთ რას გამოიწვევს. ვეღარ ვაჩერებ. და ნახეთ რა მოხდა. ვერ ვაჩერებდი და out of memory exception. out of memory. ანუ stack overflow-ს გავს რაღაც მოხდა რა. ანუ მარტივად რო თქვა ნახეთ რა მოხდა. ეს რამაზე არის დამოკიდებული. ძალიან ცუდი რაღაც ხდება. შიგნით რაღაცას დი და მე იმასაც დი. ანუ ჩათვალეთ სინამდვილეში ეს ციკლი არ ტერმინირდება, ანუ არ გაჩერდება არასდროს რა. ამიტომ ახლა ნახეთ როგორ რაღაც ხდება. ასე რაღაცას უნდა მოერიდოთ რა. ასევე ნახეთ for each-ის შემთხვევას განვიხილოთ. for each-ის დროს, for each-ი ცოტა კიდე for each-ი სხვანაირად მუშაობს ვიდრე ისა. კოლექციებზე მუშაობს for each-ი რა. და მოდი ახლა მაგაზე არ გვინდა დიდად საუბარი. უბრალოდ ერთ რაღაცა მინდა აქ რო გავაკეთო იგივენაირად რა. აი აქ თუ რაღაც ციკლში გარბიხარ და მაგ ციკლის მოდიფიკაციას გააკეთებ, ანუ მაგ ციკლს ცოტა შეცვლი შიგნით და ტანიდან რა. ცუდი რაღაცაა. შესაბამისად ნახეთ ახლა. აი აქ for each-მა უკვე გაგაფრთხილა რა, თვითონ მიხვდა რომ აი ნახე collection was modified. შესაბამისად მიხვდა რა. მოკლედ აი განსხვავება for-სა და for each შორის თქვათ რა. ანუ for-ის დროს ის ერთ ცვლადზეა, იტერატორზე არის დამოკიდებული, ხოლო for each-ის დროს იმენა იმას უყურებს რა, მარტივად რა თქვა კოლექციაზე რა. მოკლედ ამის თქმა მინდა თქვენთვის რა, და ეს გაითვალისწინეთ. მოკლედ, ახლა წავიდეთ ეგეთ რაღაც გავაკეთოთ რა. for ციკლით და while ციკლით რა მნიშვნელობა აქვს? გარბენა ვისწავლეთ სიაშიც და მასივშიც. მოდი ახლა წავიდეთ და ორ განზომილებიანი მასივი შევქმნათ. int
ორგანზომილებიანი მასივი ნიშნავს, რომ მასივის მასივია. ანუ მაგალითად, მასივი თუ გაქვს რაღაცა 3 ელემენტიანი, ის თითო ელემენტიც მასივი შეიძლება იყოს და ასეთი უჯრედსავით რაღაც ცხრილისავით რაღაც გამოვა. ნახეთ. დავაკვირდეთ ჯერ ამას რა. მოკლედ, აი ამას ქვია 3-3-ზე. ამ 3-3-ზე მასივია. ანუ ეს გულისხმობ, მასივია. აი მაგალითად, აი დავაკვირდით ეს ხო არის მასივი. მაგით ციკლად გავაკეთებ. აი ჩათვალეთ არის მასივი ერთი, ხო? 1 2 3 3 ელემენტიანი მასივია. მაგრამ ამის ელემენტი არის პირველი ელემენტიანი S, მეორე ელემენტი S და მესამე ელემენტი S. შესაბამისად, ეს არის ორგანზომილებიანი მასივი. ასევე შეგიძლია სამგანზომილებიანი მასივიც გააკეთოთ რა. და ახლა თუ დააკვირდებით, წენზე რომ 4x4 გამოვიყენეთ, შეგვიძლია ეგეთ რაღაც გავაკეთოთ, რომ I და J iterატორი იყოს და გავირბინოთ ორგანზომილებიან მასივში. ახლა მოდი გავაკეთოთ, როგორ ვქმნით მაგას, როგორ გამოვაცხადეთ ორგანზომილებიან მასივს. ორგანზომილებიანი მასივი რო გამოვაცხადოთ, წერთ მაგალითად მძიმეს რა. მძიმეს ერთ მძიმეს წერთ იმ შემთხვევაში თუ ორგანზომილებიანია. ორ მძიმეს დაწერთ თუ სამგანზომილებიანი და ასე შემდეგ რა. ახლა დავწერ რაღაცას და მივხვდებით. მოდი inventory დავარქვათ ამას რა. ნალი არ გაცა. new int 10. ახლა ნახეთ რა ხდება. ინვენტორი რატო გავაკეთე, იცი? ინვენტორი იმიტომ გავაკეთე, რომ ზოგადად ინვენტარი არის ორგანზომილებიანი მასივი. ინვენტარი მაგალითად Minecraft-ში რო შევიდეთ, დავაკვირდეთ IS. რაც ხედავთ? რაღაც უჯრებია, ხო? შესაბამისად ორგანზომილებიანი მასივია რა. მაგალითად თქვათ ამის გაკეთება გვინდა Unity-ში. შეგიძლიათ რაღაცა გავაკეთოთ, მაგრამ ეს int ტიპის არ იქნება. int ტიპის თუ იქნება, მაშინ inventory ID ან რაღაც ID-ების მასივი იქნება რაღაც რა. მოდი იდეას გავუდევთ რა. შესაბამისად ნახეთ რა ხდება. თუ მინდა რომ ამაში გავირბინო, 4x4-ს დავწერე რა. მოდი იმ გასხოვებით, რომ რა თქმა უნდა ხა ის ერთ და იგივე iterატორის ცვლადი არ მექნება, ამიტომ აქ მაგალითად იყოს ეს J თქვათ. და აი აქ კიდე ნახე როგორ გაცდება. get length ფუნქცია გვაქვს. და აქ ეუბნები ID-ს რა. მაგალითად ეს იქნება get length მენულე და აქ იქნება get length პირველი. შესაბამისად აი ამ სხვადასხვა მეზზე რო ქონეს რა, აი 0-ზე და 1-ზე. ეგარი და ეგ. მოგეთ. ახლა ეგეთ რაღაც რო გავაკეთო. ახლა დავწერე ხო? ახლა თქვენ ეს რა მოხდება? რა მოხდება და აი ხო გაირბენს ამათში რა, ანუ ასე და მეორე ასე. შესაბამისად. წავიდეთ ახლა და რო გავუშვა, რა მოხდება? რამდენჯერ დამიბეჭდოს? ანუ 10-ზე მასივი მაქვს. 10-ზე მასივი მაქვს, ესე გამოდის რომ 10 თავს გააკეთებს. აი ნახეთ. დაშალე, კაი. 10-ჯერ გააკეთა რა მარტივად ვთქვა. მოდით ეს არის ჩვენი ორგანზომილებიანი მასივი. აი ეგ შეგიძლიათ დავაკვირდეთ. ანუ მენულე მე-1 მე-2, აი ესე მოდიხარ და მე ამისი რომელი გინდა მეორე მასეულები რა. აი როგორაც აქ გავაკეთე ზუსტად. აი. უი, არ გაქვით ეს ბოდიში. inventory ID-ს IJ. აი ეს შეგიძლია მიწვით რა. ძიმები შეგიძლია გამოყოთ. მაგრამ ტოლი აი. ანუ ნახე მე აი-ზე. აი ქვევით და J არის უკვე გვერდით. აი ეგ როგორაც არის რა. აი ამ row-ზე, აი აქ და აქ გადადიხარ რა. წლები ნებისმიერადაც. ზუსტად იგივე რაღაცა და 3D-შიც. უბრალოდ ახლა 3D რა თქმა რა, გასხვავება ის იქნება, რომ აგერ მე-3-ის მომემატება რა. გეტყვით ერთი სიტყვით უბრალოდ რო იცით jagged array რა არის. jagged array არის ისეთი მასივი, რომელსაც სხვა ზომა აქვს რა. მაგალითად შეგიძლიათ ასე წახვიდეთ და ხელთ გაუწეროთ ზომები რა. Unity-ის ხარეს გადავდივარ, რატო იცი? იმიტომ რომ Unity-ში უნდა ვიმუშაოთ რა. გვინდა ეგეთ რაღაც სერიალიზაცია. სერიალიზაცია არის ეგეთი თემა, რომ წარმოდით რაღაც ობიექტი რო აქვს, რაღაც ისეთ სახედ გადააკეთებ, რომლის ჩვენებაც მე საერთოდ შეგიძლია. ამ შემთხვევაში Unity-ის ინსპექტორზე არის საუბარი. გახსენით 100 კვადრატული მრჩევლები, ამას მასივ დაკავშირი არ აქვს ამ შემთხვევაში და დაწერით serialis field. ანუ მაგალითად int x-ტოლი 10 თქვა. და დაწეროთ. ეს რასაც ამსცი? სკრიპტი ხო აქ აღარ ამას მიმაგრებული. და ამ სკრიპტში დააკვირდით x-ი გამომჩნდა 10. 346 თუ რაც ჩავწერე, ეს რო ჩავწერო, მე ნახეთ რა ხდება. runtime-ში ან პროგრამას რო გავუშვებ, ამ x სადაც გამომიყენებ, მაგალითად start-ში რო ვქონდეს გამოყენებული print x-ი, ხო? გავუშვებს აი გარედან მიცემულობას რა. აი ამას ჩამიწერს და x იქნება ეს. ეს უბრალოდ ნებისმიერ რამეს შეგიძლიათ გააკეთოთ. serialis field string რაღაცა თქვათ. ეს რა.
გარედან საინახავთ. ამის გარჩევაში გინდათ თქვენ ატრიბუტები ქვია ამას. უბრალოდ რო იცოდეთ და ხან როგორ რაღაცა ამის გამოყენების შეიძლება C-ისთვისაც და massive-ისთვისაც რა. და მოდი ახლა serial field int massive გავაკეთოთ და დავახოთ x-ი რა. ამ შემთხვევაში ნახე ხარ მოხდება. ჩვენ გამოვაცხადეთ massive და სერიალიზაციაც გავაკეთეთ და შესაძლებლობისად აგერ ინსპექტორში გამოჩნდა. მაგრამ აქ შემიძლია ჩაწეროთ 300 რაღაცა ისა რაღაცა რა. ასე. ეს არის massive და გარდან რასაც გადავცემ ეს ახალ massive შექმნის new int რაღაცას გავაკეთოთ თავის დამჭერლში რა. ანუ ახლა დავაგვარდეთ ხორიჩით მაგალითად დავბეჭდოთ ყველა წევრი რაც არის x-ში. და დავპრინტოთ რა უბრალოდ რა. დაიცა. ბუმ. არა წავიდე რასამს და აი აქ რაც გამომიჩნდა მაყურებელს დამბეჭდებს რა 346 5 7 და რაღაც. ნუ ახლა ლისტიც იგივე იქნებოდა რა. ოღონდ უნდა გავიცილოთ ლისტენოთ რა ორგანზომილებიან და სამგანზომილებიან მრავალგანზომილებიან ლისტი იყოს ეს გინდა მასივი ინსპექტორში არ გამოგვიჩენს რა. მხოლოდ ერთგანზომილებაზე მუშაობს რა. და ისე ხო ლისტის გაკეთება თუ გინდათ შეიძლება ასე გავაკეთოთ. ეს იქნება ლისტი. არაფერი ეს სინტაქსი არ შეგეშალოთ ხოლმე რა. ამას რო გახსნით, ესეც დავუხურეთ ჩვეულებრივად. ანუ ასე. ეს არის ამ ლისტის ტიპი არის list string. შეიძლება ამაზე მუშაობთ შეიძლება ჩვეულებრივად რა, როგორ ვთქვით. მოკლედ, დღევანდელი ვიდეოს სულ ეგ იყო რა. მე ხა თქვენ დაგავალებთ stack-ის გარჩევას და queue-ს გარჩევას რა. ასევე linked list-ზე და array list-ზე chat-ში მომწერეთ Discord-ზე, აბა მაინტერესებს როგორ გაიგებთ რა. მოკლედ, დავალებად გაძლევთ რა ვიცი. თქვენთვის თუ ისწავლეთ ძალიან კარგია. linked list-ი, array list-ი, stack-ი და queue. Dictionary-საც თუ ისწავლეთ ეგეც არ იქნება ცოტა. მომავალ შეხვედრამდე ხალხო.